მოგესალმებით მეგობრებო, მე უბრალოდ ნუბი დღესახიდან თანამშრომლობთ თამაშობთ ბენს, გაიქეცი ბენს, ესე ქვია თამაშს. ძუძუ ჯანდა. მოკლედ აქ არის ოთახები, რომელ მე უნდა ვიპოვოთ გასაღებები, გავაღოთ თავარი კარები და გავექცეთ კატას ოღონდ შემთხვევაში რა, ბენის თამაში არის, ანუ ბენი ქვია თამაში, მაგრამ ეხლა განახლებები გამოვიდა და კატასკენ გავბივართ, ახალი რუკებია და ფელიანბები. ვერ აგებ ამას, წითელი გასაღები არ გაქვს? Тус როგორ შეგვიძლია? აი ნახეთ ის ცეთრი კატა დაგვძიებს რა და უნდა გავექცეთ. კაი, რაღაცა შავგასაღები ვითქვინდა, აქ კიდევ რაღაცა დათვი არის, რომელიც რაღაცას გვეუბნება, რაღაცა წერილი მომიტანეთ, რა მე წერილს უნდა ინახოს, ახით გამოაქარლია კეთ პიდაპი. ახლა ლაიკები არ დაგაუწყეთ თუ მე ვიწენებ თამაშის ვიდეო, მაშინ 100% ვალაიკებთ. ახით ეგ არიღება ის ა? რაღაცა გასაღები გვინდა იმინე. ამ შავგასაღები ხე კიდე საჭიროა, მაგრამ არიყენებს. კაი, ანი გაკ, ანი გამგოდგება რამეში? აი მას უნდა შავი, არა ეს შავი არა მგონი. ვახ, არც ერთი გასაღებები არ ეშოვება წესილად რა. ცოტა გვიან შემოვედი ჩვენ ამ ამბაზე და მაგიტომაც გვიან შემოდიხარ თულია. აუ შოგაღი, კაია. მაშინ ეხა მაგით რა უნდა გავაღოთ, ეგ უნდა ვიპოვოთ. ბოტი არის ხა, ხო მგონი ბოტი დაგხდებს და მაგიტომ მარტივია. ანუ ხან ბოტი დაგხდებს, ხო ხან მოთამაში დაგხდებს, ხან არის კიდე ინფექცია ქვია, ის არის რა ქვია. ეს როგორ უნდა გავაკეთოთ ე? რაღაცა თუნა. ა ნაჯახი გვინდა. ნაჯახი რაღაცი მოიჩალიჭი. ხან ინფექცია არის, ერთი სო დაიჭერს, მე ეს ისიც გადაიქცევა. აა ხა კიდე რამე იპოვე? აქ იპოვე, მაგრამ მეორე გასაღები ვიღაცა. სადარი აბა, აი მას გავაკეთე და ყავისფერი გინდა. ბიჭო, რაღაცა ეკალებებს შენ ხალხს აქ უეჭველი აღებული გასაღებები და მაგიტო ვეღარ შევით ვერაფერს რა. აი აი აქ არის. ოპა, მიდი. ვერა იგი? აი იგი, აი აი. ის მინა დენის ამტენი და ხა დენს დავარტყავ ამას. ოპ, ავიღე. ფაციო. ეგ არის დენი და ვარტყი, რავაში შე. ლურჯია და კიდე რაღაც ის არის. 20 მოდივარ, მოდივარ მეორეზე, ხო? აი ლურჯი აქ არის. პირველ სართულზე. და კიდე გინდა ისა. ყვითელი გინდა კიდე. მოცე მოდივარ. ყვითელი გაქვს? არა. ავიღე მე ეს. ალურჯი გავუკეთე, ხო? ეს ყავისფერი აღარ დაგჭირდება, ყვითელი გვინდა ეხა. აუ ამ შავში ვიღაცა სამ შავი გასაღები და არ აღებს კარებს. ამას წერილი უნდა კიდე. აუ გასაღებები აქვს და არ აღებენ, უეჭველი იქ იქნება რაღაცა, რას დაგჭირდება. არა, მოკლა. და მოკლეს. მე მაგ გასაღები რაღაც აიღე ზემოთადი. წვანი გასაღები არ დაგჭირდება არაფერში. წანი გავა. კი. აუ რა ცუდი არის თამაში ვარი ცენ ამათო მაგას გამოვაგებ. ის დასეტენი, სხვა დამტენები ხო არის ცედარი? ტიტელი. არა. ოხო. ეშე, ოპა გააღო რაღაცა ძლივს მიხუდა. შავი გააღო ძლივს. რა იყო რაღაც გასაგები? ყვითელი აიყო, всё, აიყო თქვი აქ არის ყველაფერი. და ესეც გვინდა, ესეც წავიღოთ. ხო, რაღაცაში დაგჭირდება ხა ესეც. ეგ არის ყვითელი, ეს გვინდა მოუხერხოთ უნდა და მაღლა ვიტანოთ. всё, გასაგებია. უბრალოდ ხა ყვითელი გასაგები. ჭის წითელი არის, ყო ამისი შე რო ქონდა, სხვაფერია რა მე? სტაფილოსფერია ხო თითქოს. თითქოს ხო. უახუახო სად მიდივარ? კიდე გამ კატას ავიჯახე, თვითონს გამჩნდა სად მოდის ერთი. თითქოს შეიძლება თვითონ მე შესასვლა ყავთ მოდისო. მაგრამ ის გვინდა კარგი. ამით არაფერი იყო, ნიტაო, ეს შავი გასაღებია თვითონ დაგედი საქე. გაი. აკიდა თეთრი გასაღები. თეთრი არის, გოდი თეთრი არის საჭირო პირველს. რაშები? ოი. თეთრი გასაღები. ოპა, კრა არის. რაღაც ადგილი გააღეს ალკე. ო, აი ისიც. შო. ამას მოუხერხავ ეხლა და მაღლა ვიტან და გზას გავაკეთებ. მალე. აუ ისინი ვერ მოხდნენ. კი, რამდენი ხანი იპოვეს? და ეხლა ნახე რამ ბქედაო. აუ. აი მენა პიცარ ბუტეხი ჩემი კაი, მაღლა უნდა ვიტანო ეხლა. ახო ლაიკები არ გავიჭყნებათ ყველა ვარიანტში, თქვენი ლაიკი გვეხმარება გამარჯვებაში. ნაჯახი გვინდა, ნაჯახი ხო არის სად იყო? აი აი ამას აქ ვიღაცას აქ. აუ ჩაკუჩეკის. კაი, აბა ამას რა უნდა? აა ჩაკუჩიდა და ბარათი ხა. ბარათი გვინდა. ბარათი სად იპოვოთ? ოი, აქ კიდე ვერ გავალთ. აა ვერ გავალთ აქეთან. ოი, მე რა ცუდად გილას მოედით. დენი არ უმუშავებს ამას. ხა. ვახ, შიმი რა ცუდად გილას ვარ ხატაო. ხო, ვახ. შიმი კაი. იქ ხდება. ოი, გრა არის.
აი პლასტიკური ბარათი გვინდა, რაღაც ოთახში იქნებოდა რა უეჭველი. აქ ვარ არის. აქ არის რაღაცა ყავისფერი გასაღები, ისარ გვინდა ალბათ. 4 წუთი დაგვშა ხო არ გადაო. აქ რა არის? აქ ლურჯი გასაღები, კაი. აქ რა არის? წვანი და თეთრი. კაი. ოდიქი, ოპა, იპო, პლასტიკური. მიდი. ცებუ ნაუდეს და გააღოს იქ. იქ იქნება რაღაც თავარი. ოჰ. კიდათ უნდა მოიქცეთ აქეთ ყურადღება. რამინერეთ უნდა ჩაუაროს ამ პლასტიკურმა. ჰოპ. მოდი აქეთ. ოპა, და წავიდა. იქ შეიტყვა. შო გაიქცა? გონი გააღო. თუ მოკვდა. პლასტიკურიენი მოკლეს? გული მოკლეს პლასტიკურიენი. აქ არ შეძრო? ო მოკლეს ნახე. კაი, მოვედით მაგლა. მალე გაიგეცი. თორი ხარ და გოგიშე ვაგზანს უდი ადგილია ეს. ვახ. ეგ არის შეოდით? რა არის აქ? ეს საწავიღე არა. ეს რაღაცა ხომ გქონდა საწავიღე? სადღეს დავაგდი? აჰ. ეგ კოდია ხო ნუ? კოდი კი არა. ბიჭო ის რაღაცა მქონდა სენსორჭობი თუ რაღაცა და სადღეს დავაგდი? გონი აქი დავაგდი? ეს კოდი გამოვიყენე უკვე, ეს პლასტიკური გამოვიყენე. დაი, შევედით. იქიდან დაარტყავს, მე აქედან გავძრო მიუწევ. არა, დავიქიცი. ეს რა იყო ბიჭო, სადგადორჩი? აუ ის რაღაცა საერთოდ საგდავაგდე. არა, ის არის. აუ თითქოს მახსოვდა რომ აქ მქონდა დაგდებული. საწავიღენიტო. მეტი არაფერი აქვს, გასაკეთებელი მარტო ეგა გასაკეთებელი? კაი, ისავიღეთ. აა გააღო სეიფი, გააღო. რაღაცა უნდა იპოვა სეიფში ახლა. ქნებ გააღოს კარები. კაი. შენ და ვიღაც დაჭ თხოე? ო, ჰორნი ვარდ. ამას წავიკითხე. აი, კაც ბიჭო, გააღო. შეხედი? სადა? გონი, მარცხნივ, მარცხნივ კარები რო არის. უკან ბიჭო, მარცხნივ. ეგ შევედით ამდენი ხანია. მანდარ არის? აა ვამენ დაითრე წერილი. წერილი ნუ მიუტანოს, არის ის ასე ნუ მიიტანოს. ის დავტოინო. და დაგვეხმარება მაგრამ. აცტო! რა ნაიბრად? ციფიკაი. აუ იმ სეიფი რო გატეხა ის წერილი იპოვა და არიყენებს ახლა იმ წერილს. აუ 38 წამიო. კაი. რაღაცნაირად. აუ ეხა იმის გამო არ წავალოთ რა. აკიტაკი მომისმინე მე ვიცი სად უნდა. მოდი. აუ იმენ აზი არ არიანე. მოდი. მოდი აკიტაკეთ. აკიტაკეთ. აი აქ არის. აი აქ. დააკლიკე ამას. ამას დააკლიკე შენობა. ამას დააკლიკე. რატო? რატო აქეთ მოდი დააკლიკე? შემაიმუნო. აუ ჩემი კაირია. რატო ელექტროი შეტავდენო? რატო არა, რატო ვერ ხვდება? ვარ რთული მისახვედრი. იო დავსტანე. დააკლიკე რატო? სად მიდიხარ? სად? მოდი აქ. აქ მოდი. არა, რატო? ნუბია ვიღაც ბიჭო იმენ. რატო? ვიღაცა შემოვიდა კიდე. აუ გაცვალო, სადმე დააგდე რა და ავიღე. გეხვიწები. ანუ კოდი საწერა არის ცის? ნუ მოიცა მიჭარე. დო give me ჩემი ხდეს. შენი ნუ პოშენ. აბუხი.
ძლივს ხახდო მეორე ტურში, ძლივს მიხვდა, ისე მამანა იყო ის ფურსელი და ძლივს მიხვდა, რომ და გააღოს კარი. ეგარის გავიმარჯვეთ მეორე ტურში მაინც. მოკლედ თავი იყო რომ ეს წერილი მიგვეცა ამ ძაღლისთვის, ბენისთვის, რაღაცნაირი ბენი არის მოკლედ და მოგცენო მე გასახებსო გავსულიყავით. მოკლედ ესე დასრულდა, იმედი გქონდა მოგიწონათ და თუ მოგიწონთ ლაიქები არ დაგავიწყდეთ. შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში, ნახვამდის.